მოგესალმებით. მე ვარ გიორგი და ჩვენ მივიღებთ უკვე მეორე let's play-ს. წინა let's play-ს კარგი გამოხმაურებები გვქონდა. უკვე ლაიქებიც მოაგროვა, სადაც 10 ლაიქი, 11 subscriber-ი და რამოდენიმე არა, 50-მდე ნახვა. ჩვენ ვთამაშობთ ეხლა ტური მასაქრე თუ მასაქარე, ეს ლამაზი ტური, რომელსაც აქვს შიც არის ნისლი და ნელ-ნელა შემოვლენ ხალხი, ძალიან ძნელია ტანკი X-ში ტურების მონახვა, სადაც თავიდან დაიწყებ და ბოლომდე ისე ჩახვალ, რომ ხალხი არ გაიქცევა, ან რაღაც ასეთი. და მე შემოვედი აქ, ნელ-ნელა შემოვიდნენ. დავიწყებთ, დღეს ვთამაშობთ ვიკინგ გრომი და ფერის სახელი აღარ მახსოვს. ძალიან მაგარია. ლამაზი ფერია, უხდება აქაურობისთვის ცოტა შესაფერისი. ეს ერთი კილი. ცოტა გავნალოთ, რადგან აქ ბრონია, ჩემიანსაც მივეხმაროთ. ეხლა ესეც მოვკლათ. შევეცდები გავიტანო, მაგრამ არა მგონია. აიბე. თუ ჩემიანები არ მომეხმარებიან, არაფრის შანსი არ მაქვს. და დამაგდებინეს ფლაგი. მე გადავიღებ ორ ტაიმს, როგორც თითქმის ყველა იუთუბერი. რადგან ერთი ტაიმი ძალიან პატარა ვიდეო გამოდის, ვიღაც გავიდა. უნდა შევეცადო, რომ ეს ღელი მოვიგო. ნოლით, ნოლი. რა ვიცი, ამ ტურში ძალიან ლამაზია, რადგან რა ვიცი, ნისლია და ასევე ლამაზია ამის გამო, რაც ტანკი ონლაინში არ არის. და ეს ტანკი X-ი კიდევ ერთი პლუსია. მომკლაშობთ, მან კარგად თამაშობს. ახლოს მომდევდა, რომ მე ცხვირში გამეტყვა. ეხლა ამას დავაგდებინებთ ფლაგს. გადაკმორე. აუ, ვერ გავარტყე. აუ, ჩემიანს გავარტყე, მაგარი ვარ. სმაილ. აუ. ამას ლოამის ფერი აქვს. მგონი კონტეინერი აქვს გახსნილი ტიტანის. აი მე, აუ, აიღე, კაი მიდი. მე შეიძლება მანამდე გავუძლო და ცოტა გამეხსნას, წავედით. აუ, არა, მოლოდი. დიდი ძალა აქვს, უბრალოდ ცოტა ძნელია თამაში. დედე. კაია თუ ნარებს აკონტროლებ. იქიდან შავტი იყურება, შევეცდები რომ მოვაშორო მანამდე. აჰა, მოაშორეს ცენტრზე. აქვს სმაილი. შევეცდები ახლა ეს. მოვკლა, არა, არა, ოჩახ. ესე იგი აქედან მივამოდი. Double kill. ო, სტილი. მეც მინდა სმოკი, სტილი. ან XD, ა. აა ძალიან კარგია სმოკი, სტილიც და XD-ც. Golden-ის რა მოგახსენოთ? წინა let's play-ში ვთქვი. კარგი კომენტარები იყო, ასევე რამოდენიმემ დამიწერა ყოჩახო და ასე შემდეგ. რაც მე ძალიან მახარებს და მაძლევს საბამს, რომ გადავიღო მე შემდეგში უფრო ბევრი და ბევრი ვიდეოები. დავხვეწო ჩემი რენდერინგი, ნუ უკვე დავიწყე სხვადასხვა პატარ-პატარა ყურება გაკვეთილების, ვიდეო გაკვეთილების ვიღებ ბანდიკამით, ვისწავლე ბევრი რაღაც მასზე, რაღაცების გასწორება და შეიძლება შეეტყოს ცოტათი, რადგან წინა let's play-ში ცუდად მქონდა ამოჭრილი ვიდეოები, ჩანდა ჩემი დესკტოპი და ასე შემდეგ. დღეს გავითვალისწინე უკვე ეს შეცდომები და გამოვასწორე. თუ. თუ კიდევ განმეორდება ასე, შეგიძლიათ დამიწეროთ და გამოვასწორებთ მე მას. ახლა კი ვადგებთ 1-0-ს და უნდა შემოვატრიალო და არ ვიცი როდის გაიტანეს ის ერთი ფლაგიც. აუ, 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 აუ. ჩვენი ფლაგი არ არის აღებული. ადრე სულ სხვანაირად იყო. ფლაგი რომ მიქონდა არ იხატებოდა. არ იცოდი სად მიქონდა ფლაგი. და რამდენ ხანში დადებდნენ. ახლა შეგიძლია განსაზღვრო რამდენ ხანში დაიდება ფლაგი. ჩვენი ლამაზი ტანკი X-ი. შეგიძლიათ დამიწეროთ შემდეგ let's play-ში რითი გადავიღო ვიდეო ავაცილე. მაინც არ მოკვდებოდა. აი მე შაფტები, ამ ტურში შაფტები ძალიან მაწვალებენ. რადგან შაფტს იმდენად დიდი დიმეიჯი აღარ აქვს. აი მე ჩვენი ფლაგი. ჩვენი არა, იმითი ბოდიში. აი მე. ეს ვიდეო სადღაც ან შეიძლება ნახევარსაათიანი გამოვიდეს, ან 20 წუთიანი. წინა let's play-ში დამოვიწყდა მარტო ლულები დაგათვალიერებინეთ. ტანკები არ დაგითვალიერებინებინეთ. არც ისე დიდი რამ მაქვს გაკეთებული. ეს ახალი აპდეითიც მომეწონა და სხვადასხვა ტანკები რომ შეგიძლია რომ დააყენო. მაგრამ არ ვიცი ეგ კარგად გამოყენება. ავი რაღაც მეგონა და გიო დავაწერე ზედ. არა და არც ვიცი წესიერად რა არის. მერე ვუყურებ ჯეოლოგის ვიდეოს, ვიცი რომ დადო ეგ ვიდეო და ნახოთ. გავიგე რომ ემატება ახალი ტური. რა ვიცი, ჯერ ხალხი ეძახის მარსს. მთვარეზე ხო ართ ახლა საილენსში. სილენცეში. და ეხლა ნახოთ მარსი როგორი იქნება. ალბათ სხვა სახელი ექნება. და ორი ახალი ტური, ერთი იქნება ტანკი ონლაინიდან გადმოღებული. არ ვიცი, მე ყველაზე ძალიან არ მგონია რომ მადნესი იქნება ტანკი ონლაინიდან. რადგან ძალიან დიდი ტურია და ჩემი აზრით ბოლოსკენ შემოინახავენ, რომ ბოლოში კარგად დაამუშავონ ეს მადნესი. რა ვიცი, ჩემი ვარაუდები ესეთია. აუ, ვერ ვთამაშობ კარგად. სამაგიეროდ შემდეგ ხელს შევარჩევ რამე ისე გრომისთვის კარგ ტურს. რადგან აქ ბევრი ამოშვირულობებია და ლულა ხან ზევით იწევა, ხან ქვევით რა და ამის გამო ძნელია რომ ტანკს გაარტყა, მაგრამ თუ ტაქტიკურად ითამაშებ, რასაც მე არ ვაკეთებ, შეგიძლიათ ეს თამაში კარგად მოიგოთ. 2-0-ს ვაგებთ, ძალიან ცუდი. 347 492 ვულკანო თუ გაარტყავ, კარგი იქნება. აი აქედან. მომკლეს. ესე ქართველები იშვიათობაა ხორმე ტანკი X-ში. საღამოთი გადავსებულია და თითქმის სულ ცოტა არის ხოლმე ქართველები. ერთი ორი თუ მხვდებიან ხოლმე. და ისინიც თუ ძალიან კარგადაც ვერ თამაშობენ, რადგან ზოგს კომბინაცია არ აქვს კარგი. ზოგს სულ ახალ დაწყებული აქვს და ახლიდან მეც რომ დავიწყე რაღაც მიუჩვეველი ვიყავი, თავის თამაშს მიჩვევა უნდოდა, სიარული, ყველაფერს მიჩვევა უნდოდა, განსაკუთრებით მონსაილენდში, რადგან გრავიტაცია არის მაგ ტურში. და რა ვიცი, ლამაზი ტური კი არის, მთვარის დაცემულობაა კიდე, სინათლე რო გარტყავს. რაღაცნაირად ლულა ირეკლავს მას. მე დროთა განმავლობაში ეხლა ცოტა რაღაცნაირად ვარ, სანამ არ მივეჩვევი let's play-ების გადაღებას, let's play-ში თამამად ყოფნას,. ცოტა ხანი ეგრე ვიქნები და შემდეგ კიდევ გამოვასწორებ ამასაც. 7-15-ზე. ძალიან ცუდი ფრაგი. მოკვდი. არ მომწონს ეხლა უკნიდანაც რომ ისვრის. ფოტოს გავნარავ. კარგია, გამაზა, გამაზა, იეს, იეს, 8 კაცი. როგორც იქნა. მე X კრისტალების მისია არ მაქვს. ძალიან ცუდია. არა და ხუთი ღამაკლია, აუცილებლად შევასრულებდი რომ მქონდეს. ხუთი ღამაკლია და ვიყიდი სტილის კონტეინერს. რაც მე ძალიან მინდა. და რომ ახსენებდი, რომ ხუთი ღამაკლია, ძალიან მიხარია. 1 სექტემბერს რა დაელოდება ტანკი X-ის დაბადების დღეს. იმიტომ რომ მინდა რომ ტანკი X-ის დაბადების დღეზე ვნახო რა იქნება ალბათ ჩემი აზრით სპეციალური ფერი აუცილებლად იქნება. ალბათ X2 ან მეტიანი გოლდებიც იქნება. ჩემი აზრით კიდევ სხვა კონტეინერიც იქნება, როგორც აპრილის დღესასწაულზე. და იმ დღესასწაულზე მე მარტო გრაფიტია მოვაგდე, თუ დავხატავ. არა, აქ სხვა მაქვს დაყენებული. ამ ტანკზე. ტიტანზე მაქვს დაყენებული. და რა ვიცი, გრაფიტიდან ამომივიდა და დანარჩენი არა მომსვლია. და ცუდია. ან ვიკინგი, ან გრომი, ან ჰორნეტი რომ მომსულო და ძალიან გამიხარდებოდა. მაგრამ არა მომივიდა. რადგან მარტო კრისტალებია მომივიდა. ესეთ კონტეინერს რო ხსნი და კრისტალები რო ამოგდის, შენ ბედს რასაც ქვია აგინებ. ახლა ვნახოთ რა მომივა დაბადების დღეზე, მაგრამ არ ვიცი, აქ ვიქნები თუ არა. რადგან სოფელში მივდივარ, როგორც ყველა დასასვენებლად. და შეიძლება მინი ვლოგი გამოვიდეს სოფლიდან. იქ ბიჭები დავდივართ ხოლმე სხვადასხვა ადგილებში და თუ წავედი ამ წელსაც გადავიღებ აუცილებლად. ვაიმე, ძალიან მესვრის ეს ვიღაცა. გავასწოროთ, რომ მინიმუმი დიმეიჯი იყოს. ეხლა გავნაროთ, ძლივს მოვასწარი. აი ეს არის რომ ამ ნარას რო იყენებ. აუ, ცხვირში ვირტყავ, მოკლის. ნარას რო იყენებ HP-ს ძალიან ნელ-ნელა აკრავს. ტანკროლანში კიდე ეგრევე გევსებოდა სიცოცხლე. აქ თუ დედი აქ ვინ რელსას და კარგად არის მოხოდილი, რო აიმატო HP, მერე რო დაგასვას ერთ ცალი, ეგრევე კვდები, რადგან ვერ ასწრებს HP-ს ბოლომდე ამატებას. რაც მე არ მომწონს. საიდან მოვკალი? არა და ამას ვუმიზნებდი, აი ამას. მაგრამ ეგ სხვა მოკლა და მე სხვა მოვკალი, რომელიც არ მქონდა ჩაფიქრებული მისი მოკვლა. კარგია, გავარდნაც კარგია. მე შევეცდები აქედან დავიჭირო ამათი კამანდა. აი სმოკი მყავ მოსაშორებელი. აი მოდის. მოდის. აი მე მესვრის აუცილებლად ეს. აჰა, მომკლა. აქ ვის ესვრის უჩინარია ვინმე? არა. ეს უჩინარი რაც ძალიან კარგია ამ ტურში გამოსადეგარი. ეხლა მას მოვკლავ, ალბათ არა ვეღარ მოვკლავ, სიცოცხლე აიმატა. აი მე სად გავარდი? 9 წამი, 10 წამი იყო დარჩენილი და დამთავრდება ჩვენი პირველი ნახევარი, ანუ გადავინაცვლებ მეორე ნახევარში და დაგიბრუნდებით. ჯერ ვნახოთ რამდენი გავიტანეთ. ჩვენმა თიმმა გაიტანა 458 მეორე ნახევარში. აი მეც დაგიბრუნდით ტურის სანდბოქსი. უფრო დიდი შემართებით, Hornet Freeze, Golden-ი, არის კიდევ ფერი Ice. ესეც სახელმწიფო კონტეინერში ამომივიდა. ახლა ჩვენ შევეცდებით რომ ფლაგი გავიტანოთ. ეს ჩვენი ანი მეხმარება. მაგრამ მე ჩამარტივე. კარგია ფრეზი მომწონს, დიდ დიმეჯს აკეთებს. ეს უკვე 2-1, მომწონს, ანუ დაბნეულები არიან. მერე ვაპირებ რომ კიდე წამოვიღო ფლაგები, ვაიმე. მე ახლა ტიდეს ავიზებ და შევუარტები კიდევ. აი, გავნარე დედე და მაინც მომკლა, ჰოპა, და მაინც მომკლა. არა უშავს. ალბათ კიდევ გამოვიტან ერთ ფლაგს, რომ გავათანაბროთ ჩვენი ტური. მოდი აქ, მოკლავ. მოკლავ, არა ვერ მოვკალე. სრინუ მომკლა. ცრინუ. ჩვენი ფლაგი მიაქვთ, რა ცუდია. ამას ისე წრე დავარტყა, მაგრამ ვერ გაიყინა წესიერად. ეს ერთი. ქართველიც არის ჩვენთან ტურში. ალბათ დავიმატებ შემდეგში, რადგან მიხარია ხოლმე ქართველებს რო ვიმატებ. მიწვევ ხოლმე წეღანაც დავიმატე ერთი ქართველი. არ ვიცი თუ გადავა ჩემ YouTube არხზე და ნახავს ჩემ ვიდეოებს, ის კი მივწერო რომ იუთუბერი ვარ მეთქი. ნუ ჯერ დამწყები. მაგრამ მაინც ითვლები. რადგან უკვე ჩემი ორი ვიდეოა დადებული, ნუ ჯერ არა, მაგრამ მაინც დაიდება და აზრი არ აქვს. ო, თავი აიფეთქა. იდი, სანამ მოტრიალდება, სანამ მოტრიალდება. კარგია. ჰორნეტზე თურმე ეს მყენებია, მე ვთქვი რატო არ გაინალაწე მას ჰბ. უჩინარობა მყენებია. მოდი მე მოვეფარები აი აქ, რო დროშა არ გამოჩნდეს. მაინც გამოჩნდი, გაიწიე. ავიდეთ აქ. აი, აი. იზი და ვერ მოასწრებ. კარგია. მოასწარე მე. დამატება. მოკალით, მოკალით. ვაიმე. მესვრია. გაიქეცი. აა, გადავრჩი. სად მესროლა? ვაიმე. ავიცილებ. ავიცილებ. გრომს უკნიდან. დავადგები. მოკვდი, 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 მოკვდი. არა, ვერ მოვასწარი. მაინც ამაფეთქეს. და ეს ჩვენი ფლაგიც დააბრუნეს. ძალიან ცუდი, 3-2 და უკვე 4-2 გახდება მალე. წინასწარ დააწერა 3-0. 3-2, 3. არა და წეღან 2-1 არ იყო. პატარა ბაგები. არ შეიძლება მე ვერ დავინახე როდის დადეს ჩვენი ანემა ფლაგი. ოპ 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 ოპ, აუ, სმოკი. სმოკი. აი ესე რაღაც ლამაზი ფერია. ზევიდან თითქოს დათოვლილი აქვო. ჩაღრმავებულა მოღრმავებულები აქვს. ფრიზიც ლამაზია გოლდენი. არ ესროლო, აი ეგრე. და ეგრე ბიჭო. მივიდეთ სმოკთან. ეგრე გაიქცევა და ამიტომ ცოტა დიმეჯს გავაკეთებ მე მასზე. ახლა ამასაც ავიღებ. მოდი აქ. მოდი. ვერ დავეწევი მაგას. ამიტომ წავალ და იმათთან მოვკლავ ხალხს. მარკო, მარკო, მოდი აქ მარკო. ჩვენი ფლაგი მოიტანეს. შევეცდები დავაბრუნო. No, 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 God, please. Double kill. მომეწონა. ახლა ესე, აიმატოს. დაგერხა. დაგერხა. და 4-3, 3-2 არ იყო? მე კაიფება. მოკვდი, მოკვდი, მოკვდი. Triple kill. ვაიმე, გავიქეცი ახლა. გავიქეცი. ვეღარ გავარბივარ. ის პირველი გამიმართლა უეჭველი. არ ვიცი ამის მერე გადავიღებ თუ არა შემდეგ ხელს, რადგან ეხლაც 7 წუთზე შემოვედი. რადგან ბევრი ტურები არ არის და 15 წუთზე ვერ შემოვდივარ. არა, სხვათა შორის დღეს შედარებით კაი ტურებია, მაგრამ ვერ შემოვდივარ, თან ცოტა სიმცირეა ტურების, სულ რამოდენიმე ტურია. ისედაც და რა ვიცი რა. ალბათ ნელ-ნელა ავაგროვებ მნახველებს ლაიქებს და subscribe-ებს. ნუ ლაიქების დიდად ხამი არ ვარ, რაც მთავარია subscribe-ები იყოს. Subscribe-ების ხამი ვარ. და შემდეგ ჩავრთავ live streams უკვე ამის მერე შეიძლება ერთი let's play გამოვიდეს და live stream აუცილებლად იქნება. რადგან live stream-იდან უფრო ბევრი ხალხი შემოდის. და ბევრი ვითამაშებთ ერთად და ტურებიც ისე აღარ გვექნება გაჭედილი. 7-3 შესანიშნავია ვიგებთ. მაგრამ აი ეს ვაჟბატონი ეხლა მე უნდა მოვკლა. ესე, აიღე ფლაგი, ცოტა გაიარ გამაიარე. ორ მოგკლა შვილო შენ. აი ეგეც მე, ესეც გულები მე. ესეთი ტაქტიკა მაქვს. ჯერ ავაღებინებ, ქულები დავწერო მერე. ზევით დედებს ხედავ, იქით ისწრაფეს, თუ ფულ არა ვიქნები. გამიხარდება. ანდა გადავიღებ ამის მერე ერთ ტურსაც. რამე რიო ან ეგეთ რამეს შევარჩევ და ეხლა ფულ ნარაზე მე მივიტან ალბათ ფლაგს. მანამდე ესეც მოვკლათ. თორე ეს უკნიდან არ მომასვენებს. კაია, კილებში იმდენად ცუდად აღარ ვარ, მაგრამ რა დროს აიღე შვილო ფლაგი, დაბრუნე. დავდე ბოლო ფლაგი მე. ძალიან კარგი, მომწონს. მოვიგეთ, ეს ხელი რაღაც ჩემთვის მალე დამთავრდა. შედარებით ცოტა გახსნილი ვიყავი. ვისი, ვისი. შეიძლება ეხლა კიდევ გადავიღო და თუ გადავიღე, აუცილებლად სხვა იარაღით გადავიღებ ამ ვიდეოს. მაგრამ არა, ჯობია რომ დავამთავროთ ვიდეო, რადგან შევამოწმე და უკვე 22 წუთი არის გასული. და ასეც ასე მესამე let's play დასრულებულია. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და წარმატებები გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ და დაკომენტარეთ.